მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, ეთერშია ერიმედია, გადაცემით გონიერი, მესო სომანჯავidze ვარ ამ გადაცემის ạmყონი და დღეს ჩვენ თან სტუმრად არის ბატონი დიმიტრი კოსტარიოვი, телеკომპანია საფერავის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. მას საზოგადოება კარგადიცნობს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძირითადად სასურსათო უსაფრთხოებაზე და იმაზე თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ ჩვენ ამ რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ჩვენი საკუთარი საქართველოს სასოსათო უზრუნველყოფა რაგზები არსებობს. მოიხსენებათ, რომ სასოსათო უსაფრთხოების მთავარი კომპონენტი ალბათ უმთავრესი კომპონენტი არის მარცვლეული კულტურების წარმოება. მარცვლეული კულტურები კიდე ჩვენ 95%-ით იმპორტიორები ვართ. 95 85 90 სხვადასხვა გააჩნია იმპორტიორები ვართ, ამასთანავე ღრმა მიზეზები აქვს. და ჩვენ გვეუბნებიან ხშირად, რომ საქართველოს ამ ესწამოება არ შეუძលია, ესე ვთქვათ, არა გვაქვს სათანადო ფართობები, გვეუბნებიან იმასაც რომ აუცილებლად შევისყიდით, ბაზრები ესე იგი არ დაიკეტება და ასე შემდეგ. შეგახსენებთ მოკლედ ვითარებას, რომელიც შეიძლება უკრაინის კრიზისის შედეგად ფაქტიურად უკვე გაერო გაერო შეsbomის სამსახურები პროგნოზირებენ მოსალოდნელ შიმშილს ტელრიგ რეგიონებში აა თითქოს ესე იგი ის апокалиプსური სცენარი მიმდინარეობს აი აბსოლუტურად ნიზანმე კანონზომიერად კი აღგორს nationasar metqelebia pandemias moqwa omiooms mooms omis შემდეგ კიდე shimshils zinastar metqelebi rat's აა პირდაპირ რეალური პოლიტიკური კი პოლიტიკური მოვლენები თავის განპირობებული, ხომ? ეს არ არის ფანტაზია. ჩვენ ხშირად საუბრობთ ამ სასურსათო უსაფრთხოებაზე, მაგრამ ხწებოდა ეს ხმაღად აღაღადებლისა უდავნოსა შინა. ახლა აა რამგomoreობა გვაქვს ჩვენ თვითონ მაცლოვლის წარმოების თვალსაზრისით რა პრობლემებია? პრობლემა ის არის კიდევ რომ წირდება ეს კი არა, ისედაც წირეს ასფროსამეურნეო ფართობები, რომლებიც ამ მაცლეული კულტურების დასათესად არის ტრადიციულად იყო. გარკვეულწილად ვცდილდება იმის გამო რომ ეროზია არის, იქ ეროზიას კიდე უამრავი სხვა უამრავი მიზეზები განაპირობებს და ასე ვითარებაში ჩვენ ამოცანაა რომ რაღაცნადა გადავტეხოთ სიტუაცია და მოვატრიალოთ როგორც მენტალური, ისევე ფინანსური ნაკადები და გონიძიებები გატარდეს იმისაც რომ რაღაცნადა ვითარება გამოვასწოროთ. აი ბატონო დიმიტრი ქوين გაქვთ ძალიან საინტერესო მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით. ამასთან ჩვენ გადაცემაც გონდა ერთხელ და ვისაუბრეთ აა კერძოდ ნოუტილის ტექნოლოგიის და ენერგვასთან დაკავშირებით, რომელიც ერთის მხრივ მოსავლიანობას გაზდის და მეორეს მხრივ შეაჩერებს გაუდაბნოების პროცესს. აიქნებ დეტალურად ვისაუბროთ ამის შესახებ. მოგესალმებით. აა ნუ პიორიქში აა კიბატონა ამ ანალიზის შემდეგ ჩვენ რასაც ა ვიფიქრეთ და რასაც გავაანალიზეთ, შემიეოდით იმ დასკვნამდე, ნუ რა თქმა უნდა, საერთოდ მარტო აი ჩვენ რასაც მოიფიქრეთ. არა, ეს ახალი მოდელს შეიძლება არ გქნით, ჩვენ უნდა შევხედოთ როგორ ვითარდება ეგ სხვა ქვეყნები და რჩედეგი რჩედექს ღებულობენ. აი უბრალოდ მაგალითს გეტყვით, რომ ამავე გადავიდეთ ჩვენ რეალობაში. აა 335 წილს წინ აი ეს ტექნოლოგია ნაუთილის ანუ SRP-დან პილი თესვა განადგურების განეშე აარგენტინაში და ისი რა დაიწყეს ანუ დაიწყეს დანერგვა ამ ნაუთილის ტექნოლოგია მაცო კულტურებში აა შელექსピ დაპლიგატ რო გაზარდეს მოსავლიანობა სამჯერ 35 წელიწადში. 93% ნიადაგი გადაიყვანეს ამ ტექნოლოგიაში და ეხლა კიდეა ის, კიდეა 7%-იც ნენელა გადადის ამ ნოუტილზე. აა ლიდერები არიან შეთებული სტატები ამ საკითხში, 50 მილიონი ჰექტარი ნოუტილის ქეშარი და აა სრულ ეხლა სოფლებში არის որაც მეტი гекტარი, 200 միլიონი მეტი гекტარი, რომელიც არ იხნება და სადაც ფერმერები საგლებობენ ნოუտილის ტექნოლოგიებით. რადგან ისინი წავიდნენ აი ამ გზით, ოკეი, იბადება კითხვე. એટલે რატო ჩვენ არა? და კიდე რა ბენეფიტები მიიღეს ფერმერები და სახელმწიფო მთლიანად. აა გააჩეს ეს გაუდაბნოების პროცესი ა ეს არამატო ჩვენთან პრობლემა არის ეს არის სოფლიო პრობლემა როცა მიდის ქალის ეროზია როცა მიდის კისეროზია ა ჩვენ შეიძლება ეს ყოველフィი ეხლა თქვენ გადაცემაშიც ვაჩვენოთ ეე ვთქვათ სურათები ნუ ეს ძალიან საშინელი სურათები არის რა ხდება ნიადრaktan ამიტომ ეხლა ჩვენ რო გადავიდეთ ჩვენთან საქართველოსში ჩვენ გვაქვს ორი ძილთადი პრობლემა უდიდესი პრობლემა ეს არის მიწის ნიადაგის Eroziები, წვლის ხარის Eroziები, ანუ ჩვენ გვეკარგება. უკვე სადღაც აი ჩვენ ახლა აკადემიაში ვსაუბრობთ, სადაც 250000 ჰექტარი არის აი ამ რისკების ქვეშ. აა ანუ накопіериペנה გვეკარგება. აა ეგეთი მომენტი და მეორე მომენტი, ჩვენ ვერ ვაკომპილირებთ ჩვენ მოთხოვნას, ანუ რასაც ჩვენ გვჭირდება, ვთქვათ სადღაც 800000 ტონა ხორბალი. אנחנו בדוא צד מות תמאס, אכלה רעאוד, אנחנו צד מות, סאדה 15% פארטבשי. קרדיובשי. אה, פירולי, אסארי פערמלי קרדיוב סינטרסי, אימיטורו זאן דאבלי אריס מוזאוליאנובה, דה דידי ריסקביס קוושארדי פערמלי, אימיטורו חאן רגבלובס מסאלס, חאן רגבלובס דה אסארי פידאפיל דאנאקלגבי. אוקו, אה, אס이기 זליארי פערמלי אייאם סקטורשי, צון גבקרדבה. а ну сейчас вамисат ჩვენ фактоблиოთ ხედავთ რომ ცილდება ნათესები და ეს ვარდაयाम Donezdat საერტო სიგი საშულ მოსავლიანობა გექტრიდან არის სადაც 2 ტონაზე 1.1 რომელიც აი ამ პილობებში პრაქტიკულად ვართ 0-ზე ანუ არს იგებს და არს აგებს თუ იგებს ამას ანუ მევითადება ფერმერები ბატონო და რისკი დიდი ისკი დიდი რა თქმა უნდა ეხლა მაგალითად ა ჩვენ რასაც ხედავთ წელს შილაკში ნოემბრიდან თი ნოემბერში იყო წიმები ნოემბრის მერე როცა იყო თოლი თოლი მოვიდა მაგრამ ეხლა ისევ არის გვალვა აქ ფილიში რო წიმს შილაკში იქ ერთი წეთი არ შემოვადнила და ფერმერი აი ძალიან ცუდი ზეში არის ეხლა კიდე 10 დღე რა არის იყოს წიმა იქ ნუ ფაქტობრივად да кое კარგება цლებანდელი მოსავალი. და ბატონო, იმით გამარტოთ ზუსტად რომ გასაგები იყოს ნოუტილის ტექნოლოგიის უპირატესობა, ანუ რას ნიშნავს, ანუ რას ეყर्द ნობა, იმით რომ ცოტა სპეციფიკურია. ისე, ჩვენ შარშან ანუ სეზონი 2021, ჩვენ უკვე ჩავატარეთ ისე და თქვა თაი კლუბების დონეზე. რამდენიმე гекტარს гекტარი ჩვენაიგლე დავთესეთ. ა და მივიღეთ ძალიან კაი შედეგები. წელს ჩვენ უკვე ა ორ თემენთან თანამშრომლობთ, ეს არის ზაქლოგოგილაშვილი და نيكოლოს შანშაშვილი, ა ისე იგი ეს ისე იგი 80 гекტარზე 80 და 60 гекტარზე შევაკეთეთ შედარება და ა 15 га гектара ариноტილის მეორე ფემერთან და სხვადასხვა, ანუ ერთი და მეორე, ანუ ერთს ადარებთ, აჯიბერტე, აჯიბერტე. კი, აჯიბერტე. ესე იგი, рас не штаус нотили. ჩვენ, ესე იგი, ჩვენ არ ფნაუტ ნიადაქს. А, расაც იყო цინაბორებიディ культура, ვთქვათ, იყო სიმინდი, აი, расაც იყო სიმინდის ნარჩენები, პირდაპირ სპეციალური სათესით, दाутესეთ ხორბალი. ანუ, მთა არ გადავაბრნეთ. აა ეხლა იქ დეტალები მაგაზე როგორ მივშოქო ეს დეტალებიც საინტერესოა ანუ რაც ნიშნავს ანუ მეცა ამ შემთხვევაში კი არიხვნება და არ კი ბატონო ماشي ესეთი ის არის განვარდოთ ისი რომელიც აი ოდნა ოდნა აი როგორც აი направл сакетებს კი არ ივარდება თესლი ეს pw თესვა არის და მე ეხურება ვсё როცა შეხედათ ნიადაგზე თქვენ მათ დაინახავთ პატარა აა ეს კვალი ახლა კიდე ისიც განმარტოთ იმის, ყველაფერი ნათელი რო იყოს დეტალებში არის იმალება ყოველთვის ყოველთვის. ესე იგი, ეს რა ფილოსოფიაზეა დაფუძნებული, თვითონ ნიადაქცოდნეობიდან გამომდინარე რას ნიშნავს ეს, აი ეს განმარტოთ. აა მოდით ეგეთი შედარება გავაკეთოთ, რომ აი ეს ნაკოფიელი ფენა სადღაცაი 15-25 სმ რასაც ჩვენ გვაქვს. ეს არის ჩვენს სვარტ ამფენის ნაწილი. ანუ ჩვენ როცა უკდებით, ანუ ჩვენ ეს იგი მიწა იღებს უკან ჩვენი იმას რაც მიწა მიწა ხარ და მიწად მიაქვს ხო. კი, ანუ ჩვენს სვარტ ნაწილი ეს ბაქტერიები ეს მიკროელემენტები მიკროელემენტებს აი ჩვენ ვართ ერთი ორგანიზმი. და ნაკოფიელი ფენა და ადამიანთა ცხოველი თევზი და ასე შემდეგ. ეს არის ერთი სისტემა. აი ხოთ განახეთ, როცა ჩვენ ვაბუნლებთ ამ ნიადაგს, ჩვენ ფაქტობრივად ვკვავთ აი ამ ეე საცოცხლო ორგანიზმებს ნიადაგში. აიქ არის ბაქტერიები, ვისაც შეიძლება თქვა ჟანგბადი, ვისაც შეიძლება აერობული და ანაერობული ბაქტერიები. აა ჩვენ როცა ვაბუნლებთ ნიადაგს, ფაქტობრივად ჩვენ ვიღებთ რა, რომ ის ბაქტერიებსაც საჭირო არის ჟანგბადი, ჩვენ ისინი ჩვენ ვაქცევთ ზევით, უკვე მიდის ჟანკბადთან კონტაქტები და იხոչება ბაქტერია და პილიკით. ის ბაქტერია სასასწივდება ჟანკბადის მიდის ქვევით. და იხჯობა, იხჯობა, კი. Ну, э, რატო ეს ჩვენ გავაკეთეთ? ჩვენ კი არა, იქ კაცობრიობა, ну, სადრაც 100 წლის წინ, м, როცა უკვე ვითარდება, ვითარდებოდა ეს индустрия машин, დააწყეს მეცნელებმა ეს мцоნელ революცია, როცა დაინახეს, როცა ნიადაგი ხდებოდა, უცბად უხდებამ ცენარეს. ნუ რეალუ თგლიარი. ჩვენ როცა გავფხილეთ ნიადაგი, შედის ჟანგბადი და მიდის ნაკოფიელი ფენის ან ვოლგადნული მასის დაშლა. რეალუ და ისლა. ეგნეწოდებული მინერალიზაცია. თავისუფლდება მინერალები, ცენარე იყובება ამ მინერალებით და ჩვენ სახეზე ვხედავთ რომ გაიზარდა მოსავალი. მაგრამ ეს არის დროებითი მომენტი. ა მე როცა ეს რესურსი თავდება მაშინ მიცა გეკარგება ეს ნაკფელი ფენა იქცევა უდაბნოდ და მე უკვე იქ არაფერი არ მოვა ხა ეს იქნება ნუ ავიღოთ მაგალითი მაგリット ავიღოთ ისრაელი ხო ისრაელი ეთეთი მოცნავე ქვეყანა არის ქვიშაზე მოყავთ ისა კი ბატონო ხო ჩვენ ეს ვაწვით ამ წეთონი წეთონის სისტემებით მინერალები 13 ელემენტი და იზრდება პამიდორი. მაგრამ აა იქ ამათ სხვა ზარagt, ქვიშაზე მოყავთ ეს პამიდორი ან მეលើ субსტრატზე და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ როცა გვაქვს ნაკოფიელი ფენა და ისასაც ჩვენ გვაჩუკახ მეხმო და ეს ჩვენ იდეალური მიწები გვაქვს და თავის კლიმატური პირობები წყლი და ასე შემდეგ და ჩვენ შეგვიძლია წარმოოთ უნიკალური პროდუქტები. ჩვენ რატომღაც არ ვირჩიეთ გზა რომ dites ყველაფერი გავუდაბნოთ და მეરે რაღაცა დავიწყოთ ფიქრი რა მოვიყვანოთ. а оно вкаргат. Ратко нада че роцес давкаргат, болон да ჩვენ давйнахავთ ამას, маრო ეს პროცესი ცოტა გრძელვადიანი და ვეთხედათ ჩვენ, რო აი უცбатო 100 წლის წინ, რო შევხედოთ ჩვენ და გაცხებულობთ ამ ისაზე და მე 100 წლის შემდგომ თუ კიდე დარჩა ის ნაკფელი ფეთ ჩვენ შევხედოთ ძალიან დიდი ხაობას. მაგრამ როცა ეს ეთი წელი ჩვენ ეს გეკარგება, ის ვერ وامჭნევ. ვერ وامჭნევთ, კი. ნუ რაღაცა მიდის ახლა. კი, وامჭნევთ, რო უკვე საშრომოსავლიანობა მ გვე ისე მიდის დეპორტდება ხო მაგრამ გრძელვადიან პერსპექტივაში ეს ნიველირდება ეს პროცესი და ჩვენ რა თქმა უნდა საგანგაშო ის არ არის ეგზარები მაგრამ რეალურად ჩვენ გვეკარგება ეს ნაკფენი ფენა კარგოთ ეს ეროზიარი და საშუალო მოსავლიანობა ეხლა რა უნდა გავაკეთოთ პიოლოგიჩი ჩვენ უნდა გავაჩეროთ ეს პროცესი ანუ ესეროჟი პრუნდა შევინარჩუნე ნედაგი აგადგინდა აგად აგდგენადია აგდგენადია კი და ეს არა ჩვენი ესე იგი ეს ფილოსოფია რაღაც აზრი ეს არის სოფლიო აზრი ეს უკვე დამткиცდა ყველა ქვეყნებში მოცინაო ქვეყნებში სადაც ვინც წავიდა ამ გზით ეს არის პიოლიშის არგენტინელათო გახსენეთ იმიტომ რომ პროცენტულად ყველაზე დიდი პროცენტი არის მიწების უკვე ამ ტექნოლოგიის ქვეშ ихто, могли თქვენ ром питав, рато Америка аж гадавида болон же амазе. Гададис, уброт икац ари, ჩვენ суламოთ, ро ик ари интернет индустри ди компании индустри вёга интерест. Внутри акторов севай мисмелевс, гутневс да асечендик. Ис, თქვენ ро дайнахოთ ихла Танамедрове. Танамедровеш, вткват сатесები, რომელიც ფრესაკეთებს დის ეგეწოდებული დისკი დისკავენია ხო მერე კიდე თესას ეს არის ნუ რამ რამდადმი ოპერაცია საკეთებს და კი ცენტრიც ო აგრეგატი არის მაგრამ ის ისიმონტანი არის პირიქით ე საფუჭებს ამას და არ ჯობია რომ არ გავაფუჭოთ ეთი ავიღოთ ეს სათესი ეკონომიაცაც ნახოთ ეს ამ და საწარმოს ეკონომიადზე ე პიურეში დამერენიアダკი. დამერ შესაძლებო ჯამში ჩვენ ეს იგი აბსოლუტურად რეალურია რომ საშველო მოსავლეანობა ავწიოთ. ჩვენთან წლის დასაწყისში 4 5 4 5 მაც იყო ერთი მეცნიერი რომელიც 48 წელი მუშაობს, აი ამ თუ 43 წელი, ну, ეს პრინციპულ მნიშვნელობა. მუშაობს აი ამ სისტემით. ლოცეთ ჩვენ ლოცეთ ნახა ჩვენთან საქართველოში მიწები ნუ პირდაპირ თქვა რომ აქ შეგვიძლია ყოლაფილი მოვიყვანოთ ნუ ეხლა შევიყვავით ეხლა ატმოსფეროც საქართველოში ანუ გორის სტადიონში ქმომქათლის რაიონში მარნელოში და ჩვენ აი ბერელში ეს დეფლისყაროს აიონში თქვა რომ იდეალური ის არის ჩვენ რომ უთხარით რომ დაკლიმატური პირობები იმან თქვა რომ ლოცეთ თქვენ ჩართავთ აი ეს თეს ბრონვა მერე კიდე არის ბინალურის ჩათესების მაგაზეთს წალკე გეტყვით. ძალიან ადვილი იქნება როს საშუალო მოსავლიანობა, აი უდაბნოში, სადაც ახლა ჩვენთან აი საგარეჯოს რაიონში და ალაზნის ველი რო ავიღოთ, ხო, სადაც 7-8 ტონა იქნება უპრობლემოდ ჩვენ ავიღოთ. იゼრო თესბრონა თუ იქნება არ გამოიფიტება ნიადაგი, პირიქით ის აღდგება. აღდგება, კი, აღდგება, იმიტომ რომ იქ როცა როცა იზრდება მცენარე, ანუ ეს ხომცნარე ეს აფიქსირებს ყველაფერი ხაერიდან მიკროელემენტები, მაკროელემენტები ეს ყველაფერი მე მიდის აკუმულაცია ფესვებში, ამ ესე იგი ეს ნარჩენებში, ეს ყველაფერი გროვდება ნიადაგში, რჩება. და ამით ჩვენ ესე იგი ესე იგი ამდიდლებთ ამ ჰუმოს აკუმულაციას ფენას აა ну латкомодак მეცнерულა თუნდა მიუდგეთ ამ საქმეს აქ სპეციალური თესბрунვა არის სპეციალური კულტურები იმ პорას სხვა дасофьосистема რომ а ну арис есть ари вот так а ეგეთი ბუსუსიანი ფესები არის როგორც ისიგი კუვეით მიდის რემონციდერაციას აკეთებს აფხويرებს და ანუ ეს როცა უკვე ეს ყოლაფილი არის შესწავლილი ჩვენ უბრალოდ უნდა ცოდნა ეს ავიღოთ და იმპლემენტაცია გავაკეთოთ ჩვენი ადაკებს აი ახლა ც ერთი საკითხი ახლა როდესაც საუბარი არის არგენტინაზე არგენტინა არის ну no, ert-erti qelaze didi uh, miqebis flobeli queiqana ertav yeah. sasoprotsameul no, mm. tavizdroze yeah. ro sana mes uh, peronebi da eseni iqvn ena tsnobili iqo <laughs> rom e, sana mevitaperonis qulti sheikvepoda igda ase shemdeg kho da, ik, da, asesende, xo, mm. da e, politikuri uh, uh, fluktuatsiis zona shevidoda argentina manamde argentinas ucinas sar metqvelednen uh, soplyoe ekonomikor gigantis rols mm -hmm. ну и эс руар ყოფილი იყო გასაგები რომ გარკვეული ყონისძიებები იქნა გატარებული. ახლა ეს არგენტინის მიწები, ეს ზარმაზარი მიწებია, ხო, წნობისთვის ეს ძალიან სერიოზული რაოდენობაა. 30 მილიონზე მეტი. 20 რაღაცა 31, ну, დაახლოებით იგივე რაც უკრაინას კონდა დაახლოებით, აი, იგივე 32 თუ 33 მილიონი ჰექტარი. და გაჭიმულია ეს. ო, ხო. სხვადასხვა ზონებში. სხვადასხვა ზონებში. და ეს საოცო ארгенტინის ეს ექსპერიმენტი დამთავრდა წარმატებით ნეუდონთან დაკავშირებით. ანუ და გასაოცარი ის არის რომ აქ ღიხდება ჩვენ იმ ვითარებაში, რომ შესაძს 250000 ჰექტარს კარგავთ ხომ ამ გაუდაბნებელ კარგება. გეკარგება. ახლა რა არის 250000 ჰექტარი? 250000 ჰექტარი საქართველოსთვის ეს არის სული კატასტროფა. სულ რამდენი იხვნება ახლა? ერთი მეოთხედი. ერთი მეოთხედი ჩვენი სასოფლო სამშენო მიწების. სამშენო მიწების, კი. ხო. ასე თვითერებაში რატომ არის პრობლემა რომ დაუშვათ სახელმწიფო ამაზე აიღოს ორიენტაცია როგორც როგორც ну გადარჩენის გზაზე ხო მით უმეტეს რომ გადაცემის დასაწყისში ვისაუბრე ესეთი ვითარებაა რომ აშკარა იმის ძინა შევდგავართ ну აი ეს ნუ ეხლა ყველამიც ის ეს უკვე საერთ აღარ არის პოლიტიკური პროგნოზი ეს არის რეალობა ხო შენ ხო შეგვიძლია ეს დავნერგოთ და რაღაცნაირად გავზარდოთ მოსავლიანობა ამ აუდრო შევაჭიროთ გაუდაბნოების პროცესი და სასურსათო უსაფრთხოება უზრუნველყოთ. იმიტომ ახლა დაუშვათ თუ 7 ტონა არა დაუშვათ 5 ტონაც რომ მოვიდეს 4 ტონაც რომ მოვიდეს თავში საერთოდ საშუალო 6 ჰექტარო მოსავლიანობაა ჩვენ ანუ კი ბატონო ასეთ შემთხვევაში 800000 ტონის მოყვანა შეიძლება 200000 ჰექტარზე 200.000 ჰექტარი, აი, ჩარტული თესბრუნვა. დიახ. 120 ჰექტარი იქნება აი ეს ჩვენთან ჩვენ უბრალოდ ეს გავაკეთეთ იგივე მოდელი. 120.000 ჰექტარზე იქნება, სო იქნება დათრრული ამ ხორბალი ক্ষেტი, ნუ ძილთათ ხორბლით. აა და danachen კულტურებზე აი ეს თესბრუნვაში, ეს იქნება სორგო, მუხუदो, აა ჯერიც აუცილებლად და მსესომზით. აი ხო ეს ხუთი კულტურაზე ხო ჩვენ ეს ვაკეთებთ აქცენტს. და ნუ ხო ახლა რატო სახელმწიფო არ ინტერესდება ხო ამაში? ნუ ალბათ ალბათ ინფორმაციის ნაკლებობა არის და ჩვენ იმედი გვაქვს რომ ჩვენ როცა ვაჩვენებთ ამ შედეგებს უკვე სახელმწიფოც და ინტერესდება ამ პროექტით და ჩაერთვება ამაში, თავისი რესურსებით, ძალებით. უბრალოდ თunda ვაჩვენოთ ეს არა მე მაგი ვეკითხე ნაჩვენები ხო არის ეს? არგენტინაში კი, საქართველოში არა. ნუ ეხლა საქართველოშიცაცა ჩნდება. მეტი მაგ რო. არა, არგენტინაში ექსპერიმენტი რომელიც ჩატარებულია 32 მილიონ ჰექტარზე. ეს უკვე ექსპერიმენტი არ არის, ხო? ეს 200 მილიონ ჰექტარზე როცა ითესება ეს, ხო? ჩვენ ხო არა ვარ დიდი ინდუსტრიების, დიდი, მოდი ასე ვთქვათ, აგრარული ინდუსტრიის ქვეყანა, ხო? ეს რაციონალუ ინდუსტრიული სოფლის მეურნეობა ჩვენთან აღარ არსებობს. კი. ხოდა აქეთა გამომდინარე დიდი ინტერესებით როგორც არის ახლა საქართველოს შტატებში და ესეთი აი იმarsებული სისტემის წარმოებელ ქარხნებში ანუ სამრეწველო სისტემები სადაც მუშაობს ამაზე ამას მოყვება უმუშევრობა პოლიტიკური პრობლემები და ეს გასაგები იქნებოდა რომ სახელმწიფო აპარატი პოლიტიკური მოსაძლებების გამო თავსიკავებდეს და უშوادიიმიტომ რომ ამას ჭირდება გაუგვდეს მანქინის ყველა ფერი და ამას ჩანაცლება ჭირდება და დიდი სისტემების გარდაქმნა საერთოდ დიდი პრობლემებთანაა დაკავშირებული. ეს კაცობრიობის პრობლემაა ყველა სფეროში. აბსოლუტურად ჩვენი, ანუ რა ხდება ეხა დედამიწაზე? ეს და ამ პრობლემის შედეგია, როცა დაუშოთ აი ეს ინტერესების ჯგუფები ფაქტიურად ზოგადა კაცობრიო ინტერესებს არღვევს, მაგრამ ჩვენთან ჩვენთან эти системы бе арარსებობენ, ხო? არსებობს რაღაც პატარა ჯგუფები ინტერესების, რომელსაც რომელიც შეუძლია სახელმწიფოს, საერთო სახელმწიფოს ინტერესებიდან გამომდინარე და საფრთხიდან გამომდინარე უბრალოდ თან დააკმაყოფილოს ან დაუგულებელ იყოს. ხო? ამიტომაც საუბრობ ჩვენ ამაზე ბატონო დიმიტრი, რომ ესე იგი მივიტანოთ საზოგადოებამდე ამისი მნიშვნელობა. კი, ეხლა რასაც ეხება სახელმწიფოებს მე არ ვიცი. კი პასუხობთ მაგდა მო რასაც ეხება ფერმებს, ო ჩვენ ფაქტობრივად ზრდით ფინანსური ინტერესები ამ მესახლეობაში, ამ ხალხში ვინც ადრეა ჩარტულები, აი ამ ესე იგი, წარმოებაში, ანუ ჩვენი ფერმები ეხლა მ შეიძლება 50% ზე მეტი არის ჩარტული აი ამ სფეროში ჩვენი მესახლეობის, სოციალურ მეურნეობაში, კი. а амიტом ჩვენ ამ მაგალითები თუნდა ესე იგი გავაცნოთ რა პოტენციალი ასებობს რა პროექტები ასებობს და როგორ როგორ ჩვენი მწარმოებელი ფერმერი ეს თქვითან გლეხი როგორ ოპტიმალურად უნდა დახარჯოს თავისი ძრო და რესურსი რომ მიიღოს მაქსიმალური შემოსავალი ეხლა რაცაც ჩვენ ვლაპარაკობთ ნოტილზე ну ეს აშკარარი რომ ჩვენ ეს უნდა დაუნერგოთ საქართველოსში რომ გადავწყვიტოთ აა იგი ფემერების ჩათულობა სისტემაში და რა თქმა უნდა ჩვენი ეს გლობალური სასათო საბჭოების საკითხები რასაც ეს რისკები რასაც ჩვენ წილაში ხო აქ იმიტომ რომ ხო ყაზახეთი აკრძალა იგი ისა რუსეთი შეიძლება ესეც აკრძალოს ექსპორტი მაგათი პროდუქტების სამა შემოტანდან კანადიდან მანამდე ეს გეიმინგ შემოსაკატოლოში და სად რა უნდა გაიაროს ესეც რისკები არის ხო აი ამ ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად სწორი აქცენტი გააკეთეთ, იმიტომ რომ ფაქტუალური დღეს ხორბალი ხორბალი, ანუ მარცვლეული გადაიქცა პოლიტიკურ ინსტრუმენტად უკვე. აი როგორც გაზია დაუშვეთ, ხო, პოლიტიკური ინსტრუმენტია ენერგომატარებლები, ხო, და იყო ყოველთვის. კი, ნუ. დღეს, დღეს იმ ვითარებაში, როცა უკრაინაში ეს დგომარეობა და ქვეყნებმა უკვე ქვეყნები უკვე გადავიდნენ ფაქტურად გლობალურ დაპირისპირებას მიემდნენ, რომ ბუნებრივია, რომ ესეთი პროდუქტი სასესოც უმშნолоვანი პროდუქტ როგორც არის ხორბალი არის გადაგქცეული პოლიტიკური ინსტრუმენტი. ჩვენ ჩამოკიდებული ვართ ამ შემთხვევაში პირდაპირ პოლიტიკურ ამ იმაზე, იარაღის მოქმედების არ დაჭirdება არავისი კანკის შემოყონა, თუნდა უშოთ ერთი ერთი ბზანება უნდა ხელმოწერა რომ აიგზალოს შეტანა და მორჩება ამით ასე ვთქვა ყველაფერი და ამასობაში ეს ჩვენ ლიბერალები რომლების დოგმა არის რომ ბაზარი ყველაფერს გადაარჩენს ყველაფერს ყველაფერს ლაპარაკობენ ამის გარდა რომ თავარი თავარი რა მითხარ დამოკიდებული პურით ხარ დამოკიდებული არა აქვს ნიშნულობა ვიზა ხო ამ შემთხვევაში რუსეთზე ანუ შენ ფაქტუალად შენ სუვერენიტეტზე დამოკიდებულობაზე როცა ლაპარაკობენ ეს არის კომედია იმიტომ რომ ithi ხარ დამოკიდებული ვერჭამ საჭმელს то ушот импорტის гараже, ხო, პურსთან, საქართველოში პურს, რომელიც პურის ქვეყანა არის საერთოდ, ხო? აქეთა გამომდინარე ეს, ახლა ეს გზა, თუმცა უდაბნოების პრობლემასთან ერთად, ნუ ეს არის პირდა სასრაფოცამოქმედო. და ახლა არის ესეთი, და ესეც აუცილებლად უნდა დავსავათ კითხვა, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებიც ყველაფერს ეძებენ ხოლმე და სწორია ეს პრინციპი, რომ რაღაც o algoritph khares am shemtkhvevash kritiko ponireba ari magaltat istoriyuli magalitebi bevri rom energebodo akhali tekhnologiya da daushot im khveqnis da im klimatis taviseburobebs gautvalisciniblas amis danergua itsvelda ragas zalian tsut shedegebs magaltat igive qazakhetis da ukrainisi shi shili ditsilat bevri svapa faktorvtant ertat بودو دومус расაც ეძახიან და ასე შემდეგ. ხო გამოიწვია იმამ რომ და энерგის მაგალითად კანადაში აი მინიტილის მსგავსი რაღაც ტექნოლოგია, ანუ მიწის გაფხუიერება უფრო პატარ ასე მითი, რა ქვია, გუტნით და ამან გამოიწვია რომ გამრავდნენ ღრნელები და თელი მოსორ შეჭამეს. ხო, ანუ ესე იგი, აი ეს საკითხი და მეરે ამაზე თელის იყო რა ქვია და ეჭირეს ბევრი და ბევრიც დახურიტეს იმიტომ რომ უძიმეს შედეგები მოყვა ხ ბევრმა არ იცის რომ შიმშილი რომელიც მიმდინარეობდა მაშინ ხომ ყველა დმურსაცაც ეძახიან ის არამარტო უკრაინაში იყო ყაზახეთშიც იყო და აღმოსავლეთ ევროპაშიც იყო პოლონეთის დემის მიწებზეც იქიდან გამომდინარე რომ ესეთი კლიმატური პირობები შეიქმნა და ამის გარდა კიდე ბევრი მაარიცეს ისიც რომ რუსეთის იმპერიის ამ უზარმაზარ ტერიტორიაზე ეს ექსკურსი რო გავაკეთოთ ყოველაც წილადში იყო ხოლმე შიმშილი. რატომ? იმიტომ, რომ ეგრეთ წოდებული სუხავე ანუ ხარები, რომლებიც стеპებიდან ვრცელდებოდა, ფაქტუალად ჰუმუსანად გურებდა. და ხუმს რuanadgurebda, shesabamisat mosavmosavlian arigo mosavali da mashindel piroobebshi, akhlaik satransporto da uamravis sva faktoris gamo, vexerxteboda da avshat chimchilis agh mopkhra. an logistikuri problemebi ico matchoris, didisurvilebis meukhederovat da maturis, didi uxiedeva, ta, tans ari pofizikura tmaragebis shenakhvis tehnologievits qo ari ico. Uh -huh. es problema gadaichra soret uh, kharsatsavi grandiozuli kharsatsavi zolis asheneb გაშენებით იმ ზოლძე საიდანაც ეს უხავე იმოდიოდა ან შრალიქარები მოდიოდა ეს იყო იმის სტალინის პროექტი იყო სხვათა შორის ეშელონირებული ქარსაცავი ტყე უზარმაზარ ფართობებზე გაშენდა და კიდე ეს კოლექტივიზაციის შედეგად ფაქტობრივ იმის მერე სიმცილი აღარ ყოფილა ეს ეს ისე ანუ მე რა მინდა ამიტყვა სახელმწიფო სამობილიზაციო რესურსის გამოყენების გარეშე ასეთი ტიპი გლობალური ამოცანის გადაწყვეტა როგორც ჩვენ ვსაუბრობთ ახლა ის გლობალური იყო უზარმაზარი იმპერიის მასშტაბში და დღეს ჩვენთვისაც ნუ საქართველოს არ არის ესეთი მაგრამ ჩვენთვის ეს გლობალური და პირველი პირველი რიგის ამოცანა არის და ეს ეს უნდა გადაწყდეს პირველ რიგში ჩემი აზრით ახლა ის ისულელე რო დავშოთ ჩვენ როგორც აშშ-ს კავშირის დროს ვიყავით მონოკულტურები იყო ხო თუმცა დღევანდელ ვითარებაში შეიძლება ძრავონოკულტურებიც ეલા მაგრამ ხორბალი და მარცვლეული არ მოყალთოთ იმდენ იმის გამო რომ დაუშვათ ჩაი ღვინო და ციტრუსები და ასე შემდეგ კიდე ბევრი პოზიცია გაცილებით მომგებიანი იყო და დაუშვათ ადეკვატური გაცილებით მომგებიანი იყო ქვეყნისთვის და კლიმატური პირობებიდან გამომდინარე ჩვენთან ეს იყო ხო და აი ხلاص ჩვენთან ხო შეიცვალა ეს ვითარება და მენტალობა ახლა აღონ იქ მანდარინი შეცवला ტურიზმმა თან მენტალობა არ შეცვლილა და ჩვენ თუ ეს არ შეეცვალეთ, მიведით ხომ ლოგიკურ შედეგამდე. სამწუხაროდ ტელევიზია თქის ის იგივე, ესენი გესმის. და რამდენად აი რა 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 მინდოდა დაუშვოთ და მოხდა ისე რომ აი დაურჩით ჩვენ იმის garaშე. ფუბლის garaშე. ფუბლის garaშე. აი რა შედეგები მოყვება ამას? პოლიტიკური? არა, ჯერ აი მოდელირება, მოპოლიტიკოს თავანი. პოლიტიკური ისე რაც გასაგებია. აი მოდელირება გავაკეთეთ. ნო Ну, плюс მეულიო, რა აი ესეთი ზეგავლენები ექნება. Ну, რა არის ხო, ეს როცა ჩვენ რადგვექმება პული, ну, რა თქმა უნდა ეს არის катастрофа, ну, ეს არის სიმშილი იქნება, ისე ქვეყანაში. მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ დავიწყეთ უпрост çapათ, რა თქმა უნდა გადაწყვეტილების ძიება, რომ ეს რომ გავაჩოთ ეს სიმშილი, ხო? Уבודოთ, эхла ის ეს ახ қараაა, ეხლა ეს აი წინ მიდგას, რომ ეს უკე შემოდგომაზე ჩვენ შეგვიძლია ეს იგი ექს პრობლემა იყოს. იმიტომ რომ როგორ განვითარდება სიტუაცია უკრაინაში, რუსეთში ესე არავინ არ იცის და ეხლა იქ თუ ეს გაიწელება ეს სამხრეთო ეს ომი. მაშინ მაშინ რეალური რისკი იქნება რომ საქართველოში იყოს ეს შიმშილი თუ რა შემოვა ესე ძილთადი საკვები, საკვები პროდუქტები, კი. კი რაღაცა შემოვა, თურქეთი და რაღაცა შემოვა. სხვა ქვეყნიებიდან, მაგრამ ხორბალი ეს არის ძალიან დიდი რისკი. სასტრაფო და ეს პრობლემაა და ის უნდა უნდა გადავწყვიტოთ და აი, კარი უბრალოდ ძილთა და sakiti არის შესაძლებელია მაგისი გადა შეიძლება მაგისი გადავწყვიტოთ, რომ ეს პრობლემაა. თუ არ შეგვიძლია. შეგვიძლია, ნუ რეალურად შეგვიძლია და ეს 200000 ჰექტარია. ეხლა რეალურად ჩვენ გვაქ ჩვენ შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ აა სამოსავლეთ საქართველოსში. сало ну ихэ შეიძლება эти цейцатші ара именно то что техника ара гоак ну ариы рагаца эс чен онда онда кукондес ек техникон сатесеби ихла реалут араги амто ам ауцлат онда чаерто სახელმწიფო ро даафинансос эс ну а на самом деле сатесები, რა თქმა უნდა, сатесები. А эти сатесებებზეც ვისაუბროთ. Расниשאნ сатесები, ძალიან დეტალურად რიმიტოм კითხულობ. იმიტომ მინდა რომ ვისაუბრო, რომ ყველამ გაიგოს რაში ესაა. Сатеსი არის, აი, ნოუუტილის сатеსი. კი. Ну, აი, ბატონო, სასწავლო, ჩვენ როცა ლაპარაკობთ ეს საჭირო არის, ხო, და ლაპარაკობთ იმაში, ეს თქვათ, არგენტინა ესი, ეგლიარი ეს არის. მე ძალიან ხშიდათ აი, აი, თქვათ, ეს ოპონენტები ვინც აღ, ну, ვისთან მე მაგს საუბრები коло ну аксенемо до климатологи пиრობები იქნება то var იქნება в такому цқали рагасас мадам ჩვენ лапариковт имазде ту ჩვენ ам неадакс даванებებ тавс да чавртавтам тезброноа да эс ис ис климатологи пиრობები расат ჩვენ гვაк ეхла в такому адмосферет сагаძლში эс იგიве ширакис велепში садс ехла цიმარ არის მაგრამ იქ იმდენი налеки модис цлис ро эсnalik nalike mi tsa tituna akumulatsias aktens da es sakmaresi ari ro chven miyugot mosavali es ukve ai algoritmia atseps egetia es randeni tsqali gvak es klimatologebi anu u problemat chven shegize es qolopit gavaketot magda rad gam chven ar vaketeb chven vachven am mode chven imaze eksperiment experiments romelis ekla midis anu chven ой собственно в академии შეიქმნა კომისია და ეს კომისია დადის ჩვენთან ერთად ამოწმებს ამ ვეგეტაციის ძროს როგორ ვითარდება მცენარე ფესვთა სისტემა ის რამდენი არის როგორ ბადფობს მცენარე თქვაт છોლებრი იმაში ველში ნაბატყიარი თქვაт 3 5 აქ არის 7 8 ანუ აქაც უკვე ხედავთ აშკარა სხვაობა убрал тех этот гель мицац онда игос что-то момзадабули именно это их лай что он вотса мид вотса э всё носать ро не ada суни ари джен кдариан ядаки джен аради адгенили именно то их когда вотса и пилобитат шехвал тришчи э вотса засоцхло его и суни и да айсали проблема это вот отхлебс адамянс ро ше это кдариа да кдариа ри хо მაგრამ ამ მკდარ მიადიadze ჯერ ჯერობთ მკდარ ნიადadze ჩვენ უკვე გვაქვს შედეგები ეხლა ორ წეჭ ჩვენ უკვე რეალურად შედეგებს დავდებთ და ვეტყვით რომ აეს არსებობს ეგეთი ამ პრობლემის გადაჭრის გზა და კონკრეტულად ეს პრო ანუ ინფორმაციას ჩვენ ყველგან გავგზავნ გავაგზავნეთ გავავრცელებთ კი ბატონო გავავრცელებთ რომ რა არის ამისი საჭირო და აქაც მზათარი პროექტი ხუთწლიანი პროექტი რომ равденი სათესები უნდა შემოვიტანოთ და თქუდა რა როლი იქნება სახელმწიფოს და როლი იქნება ფერმეს ანუ ეხლა არის პროექტები აფინანსებენ მაგალითად ეხლა ტრაქტორებს იყო სათესების დაფინანსება მაგრამ ძილთადაც შემოვიდა ეს კლასიკური სათესები რომელიც ჩვენ ეხლა არ გვჭირდება ჩვენ გვჭირდება სხვა სათესები სპეციალური სათესები ისინი უფრო ძვირი ღირს მაგრამ ესეც ჩვენ დავთვალეთ რომ ვთქვათ 3 მეტრიანი სათესოც ვთქვათ სეზონზე, ანუ ვთქვათ საჩემოდგომო ხორბალი და მე საგაზაფხულო კულტურებს 1000 1000 ჰექტარს უკვე იმ салаткаს, რასაც ეკონომია ჩვენ მივიღებს, აი ამ საწავში დახარჯული ფული. უკვე პარავს თავის თავის ხარჯს თავის ხარჯს. აი ერთი ნიუანსი, ერთი რაღაცა მინდა გითხოთ კიდე. ეხლა ეს რო ყველაფერი დაბიუჯეტებული გქოთ თქვენ ხომ? ანუ ყველაფერი, ანუ ეს, რასაც ქვია, degradobis degradose ყველაფერი არი გადატანია. კი, ბატონო. ანუ ჩვენ რომ ერთ რამე უნდა თქვა მე ახლა ესე გადავდივარ იმ ასპექტზე, რომ ეს გასтраფოდ გასაკეთებელი არის და მაგალითებიც იმით მომყავს. ის რომ ახლა ეს გავწელოთ დროში და ახლა ატაროთ განუწესლი კომისიაები და მე რე ვიღაცას აზრი ერეკნება, ვიღაცა თავის ინტერესს ვერ დაინახავს, ვიღაცა დაუშვათ, ვიღაცას ეწინება, ვიღაცამ შეიძლება თანამდებობები თავის თავი თანამდებობებს ზე ვერ წარმოიძგინოს და ასე შემდეგ და ამგვარები ეს როგორც კვახასიათებს ჩვენ, ხომ? ამის ძრო არ არის. ამის ძროა, ჩვენ უამრავ მაგალითი გვაქვს, უამრავ ქვეყნის მაგალითი გვაქვს, რომლებიც ამ საკითხებს წვეთრnen ერწელიძაძე, წელწად ნახევარში. იმიტომ რომ იყო პოლიტიკური ნება და გადაწყვეტილებები ხორციელდებოდა პოლიტიკური ნების მიხედვით და იყო ასევე სანქციებიც, ხომ, რომელიც იმ შემთხვევაში ხორციელდებოდა, თუ დაუშვეს პოლიტიკური ნება არ სრულდებოდა. ზოგადად სახელმწიფო რა არის, უნდა დასახოს გეგმა, გააკონტროლოს მისი განხორციელება და ასოხი მოთხოს თუ ეს არ განხორციელდება ეს აიქსემ სამი პრინციპის შედება სახელმწიფო მართლობა ხო და ახლა ეს რომ გასტრაფოდ გასაკეთებელია და გასაკეთებელია კაცრი ხელი თუ მე მგონი ეჭვი არავის არ უნდა შეეპაროს ახლა ერთი სიკეთი მინდა რა ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული ის რომ დაუშვათ საქართველოსი ნოუტილისტ ტექნოლოგიით დაითესოს იმდენენია დაგი იმდენი მიცა რომელიც უზრუნველყოფ საქართველოს და უზრუნველყოფ მოსავლეანობის ზრდას და გაუდაბნლების შეჩერებას. რა ფინანსურ რესურსთან არის დაკავშირებული? აა, ნუ გაგეცინებათ რომ ეს აი მთლიანად რო ავიღოთ, მთლიანად. ჯდება სადღაც აა 200000 ჰექტარი ჰექტრითივიც, چون ჯდება 60 6 მეტლიანის ათესი იქო გეგმაში და а, oras 40 იყო სამეტრিয়ანი. ნუ ახლა ჩვენ დიდი ნაკვეთები ჩვენ არ დაგვაქეხა. აი გtildebes ძალიან დიდი რაღაცაა. ეს ღირსაც 25 მილიონი დოლარი. ეს ყველა სათესი რაცაც ჩვენ გtildeბარ შემოვიტანოთ საქართველოსში. 25 მილიონი, რომელიც დაიფარება წლის ბოლოს, აი საქართველოს ეკონომიაში. მარტო там где 50 миллионов долларов есть, есть самостоятельный танха. Ну, ჩვენ ამას ამისთვის. Хоть, ჩვენ, если, а, აქ კიდე რა моментий იყო, ну, ეხლა ჩვენ არ ვიтხოთ, რომ მოდით დახარჯეთ ეს ფული. ჩვენ აქ როგორ დავწერეთ, რომ აქ უნდა იყოს танда финансеба урод педло ре цели вот სახელმწიფом რომ მისセス აი ბიძგი რო ვთქვა 80% აფინანსებს ამ საწესოს პირველ წელს 20% ფერმერი. მაგრამ უკვე როცა ფერმერი ხედავს ამ სიკეთეს რო რასაც მოაქვს ამ საწესოს მე რო უკვე სახელმწიფო უკვე 70% დებს ფულს. მე 60%, მე 50% და იზდება ფერმერის წილი. მაგრამ მე 100% რო აფინანსებს სახელმწიფო ეგ არის 25 მილიონი დოლარი. 80%-ით. თუ ჩვენ ჩავთოთ აღფერმელის მონაწილეობა, კიდემ მცილდება სახელმწიფოს ჩართულობა საქმეში. მაგრამ ის ძალიან ეს დიდი ფული არ არის, ნუ რეალურად ეხლა რიისი მომტანი არის, ხო? ეხლა თქვენ წარმოვიდგენთ, ჩვენ შემოვაქვს სახელმწიფოს, სადაც 600, 650000 ტონა ხორბალი. ამ სადღაც ეს ეს იგი ტონა ჰილს ну айхла хорбалихи сатрас 1 л, 1 л-ის ფარგლებში, э, იგი килоგრამი. Ну, შესაბავისაც სადრაც ეს იქნება 300 დოლარი, м, ეს 1 ტონის ფასი, ხო, ფასი. იგი 600 1 180 1000 ტონა როგორ გავამრავლოთ 300-ზე, ჩვენ ხებობთ, სად 180 მილიონი დოლარის რომელს იმპორტს, რომელს გადის საქართველოდან. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ეს, ай, 600 дамოთ საქმწიფოს შეუძლია გადაჭას ამ 25 მილიონი დოლარით რუს იმედანო სექსატეს. მაგრამ ამის გარდა ამის გარდა საწავი რომელიც ასევე იმპორტია დიზელი, მაგრამ რომელიც ამ ხნადეს და შედება ხომ? ну ისიც ხო იმპორტია და ისიც ხო გადის, ბუნებრივია, რა ჩვენ ჩვენ დიზელს არ ვაწარმოებთ. ამის გარდა ხა ჩვენ გვეთქვიან რომ დაუშვოთ აი ნულოვანი ზრდის რომის კლუბის პროგრამაში აზის ეს და რატო ხომ ჩვენ არა გვაქვს ეს ფუნქცია რომ წარმოებელი ქვეყანა ეგრევე მოგვისაჯეს აი ეს მე გლობალურმა პრედიქტორმა როგორც ამას უწოდებენ ხომ ჩვენ შეგვიძლია ეს ამაზე ვიმსჯელოთ ეს არ არის რთული პრობლემა რატო იმიტომ რომ ჯერ ერთი ეგრეთ წოდებული კლიმატური ცვლილებების თავარი მიზეზი სინამდვილეში გაგიკვირდებათ და არ არის ხშირურჟანგის და უშოთი ტრადიციული ნახშიწყalბადებიდან გამოყოფილი ემისიია არამედ 280000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000000 этикамази რო თქვენ ერთი ხვნათ ეს ხვნას როცა კიდე და ეს როცა იწובה ეს ფენ ანუ ეს მარაგები მარაგები ეს უდრის ამიკამაზის შეშას რო ვიღაც ადამიანმა დაწვა და დაწვას აი დაჭდება და დაიწებს წვას აი ეს არის ეს არის ეკოლოგიური ეფექტი ანუ გლობალური ეფექტი რად შეგვიძლია ჩვენ შევიტანოთ წვილი ამაში და უშოთელოდ რად შეგვახამაშია ეს ხო ეს ხო და ჩვენ რად ვიკეთეთ ხო აკვეთოთ ეს კი იმას რაც იქნება არგუმენტი და უშოთ საერთაშორისო ორგანიზაციების ჩვენ ბატონო სასწა ეს ეს შედის ის როგორ აი ობიექტურად შედის ინტერესში აი ობიექტურად ა ეს არის ის ჩვენი ინტერესი რომ არ მოვხნათ არ დავკარგოთ ეს ნაკოფიელი ფენა არ დავწოთ ეს მარაგები ანუ ჩვენ ინტერესში არის ეს რომ შევინარჩნოთ არ დავწოთ ესეთი კამაჩი შეშა ერთი კამაჩი შეშა ახლა კიდე ერთი საკითხი და კიდე ერთი ასპექტი რომელიც მეაზე ყოლაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ ადამიანებს, ადამიანებს ჩვენ კაცთა მოქვცავ ქვეყანას, ხო როგორ შოთეროსთაველია, აი, გვაქვს უთვალავი ფეიტრა. ჩვენ კიდე, ესე იგი, ამ დედამიწას რომელსაც მეცმო მოქვცავ ექცევით, როგორც barbarosები, როგორც ვირუსი, როგორც ყოლაზე უფრო ბოროტი ვირუსი. აი, ტოქსინი токсини токсини როგორც ღვიძს რო შლის ხო? რო შლის მაგალითად, რა ქვია იმ токсиნს? ამით აფტოქსინი. აფტოქსინი. არა, არა. მაგაზე კი არ ვამბობ. ანუ ესე იგი ჩვენ ვექსევით ისე იმ რაღაც კარცეროგენული მსავით, მივთიერე, მივთიერე, სოკოსავით, შოთ რომელიც შლის პირდაპირ გულს ხო? რისი უფლებას ჩვენწს არავის არ მოუცია და ის რო შენ ნიადაგის ناقოფიერ ფენას კлау კлауს როლი ამ სიტყვის მიშრო იმის გამო რომ რაღაც ხრემატისტიკული ისინი გახ ესე ეს არის დანაშაული პირდაპირ დანაშა ზნეობრივი დანაშაულია დაუშვოთ მერტესის მიმართ ანუ რა ვინ შექმნა ანუ ქნილების მიმართ სადაც და გასახლეს იმას კлау ხო ბუნებრივია რო რგორც ძველ წიგნებში წერია, დედამ დედამიცაო შურსიძიებს, როგორც ბიბლიაში რო წერია უდანაშაულოსის თუდაღურიო, ხო, წაიבילდება და შურსიძიებს. ანუ იგივე პროცესი, ახლა შენ რო კлау იმას ნიადაგს და გაუდაბნოებას იწვეო. აჰა. ეს რა ბუნებრივია რომ აუცილებლად ზემოკმელებას ახდენს ყველაფერ ამიტომ ეს მორალური ასპექტიც არის პირველ რიგში. მეს. э вот то что ак ай მე როცა ვამბობ აქ არის ერთი აი ინტერესთა კონფლიქტი არის, როცა თქვა იმპორტიორები, ვისაც ანუ ვისაც შემოვაქვს ეს ხორბალი, ვისიც წარმოებს ამ ხორბლის იმპორტიტი, ხო? აა დარჩებიან უმუშევრად, ხო? მაგრამ აქ არის მეორე მომენტი, ჩვენ მაგას რატომღაც არ თვulit რომ აი ეს კი, შეიძლება აი ამ რაღაც ეტაპი, ну, რაღაცა შემცირდება, თქვათ მაგათი შემოსავლები, შემოსავლები, მაგრამ რატო არ არის არაქცესს ყურადღება, რომ ჩვენ გვაქვს უზარმაზარი პოტენციალი, რომ პილიკით. აქედან გავიტანოთ საქონელი. და ეს ფული, რომელიც ტრიალებს აი ამ იმპორტში, დავატრიალოთ ექსპორტში. და ვაცალოთ ის პროდუქტი, აი ეს იმპორტიორი მოუდეს და გკითხოს ჩვენ. აი მე მაგ ფული, და და გავაკეთო. და ჩვენ ძალიან ბევრი მათულებს მივცნოთ, რა შეიძლება გაკეთდეს და უფრო მეტი მოგება ა თვითონები, ასიელმეტი მოგება. როგორ სარგებლობს საქმიანობით? კი, და პლუს კიდე ეს იქება ჩვენთვის სასარგებლო საქმეა. ეს არის ხო пули шновна, зогадат, аріс данашаулі, онцо, он ту карги сакме сакетеба, айм цьому випадку, іметоро, шромлес тависи джилдо ергеба, магра, ісро шен ак როგორც айро муд мавнеблоба шикетеба, пули фальсифікаціями, міцісганадгуребаші та асе шендек, дас ес аріс ес аріс катастрофа. амтом ар ак равина шешиндес, ро вигаца рагаца бізнес дакаргавс пиликит. шве міучебт і мимртулебас, ро уфромец моїгєс. აი ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვნად გვეჩვენება ჩვენ და კიდევ გვეჩვენება არის მნიშვნელოვანი მე მგონი გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე ეს განუწყვეტელი პოლიტიკური ესე იგი ვახანალია რომელიც მიმდინარეობს საქართველოს და ურთეთ ლანძღვა და ასე შემდეგ ჩვენ ვარ დგომარეობაში რომდესაც ესე იგი ამ პოლიტიკური პანოპტიკუმის ყველა წევრი შეიძლება აღმოჩდეს უპუროთ ესე ვთქვა და გასაკუთრებით კომიკური არის, სწორედ რო ეს ანტირუსული ტრენდში რომ მიდის ეს ესე იგი ძიძგილაობა და რუსეთიდან რომ მოდის ხორბლის და ქულეს იმპორტი, აი ეს გასაკუთრებელი. გასაკუთრებელი ესე იგი დიდი წერლის კალმის ღირსია ამის აღწერა, ესე იგი რო على نزغاور იმას და მე ეცავლენ და რუსული პურით გამოსხარ პურ პური დანაყრდებიან ხოლმე და ზედა აყოლებენ კიდე იმას სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოტანილ პროდუქტებს და ჩვენ არა მარტო საქართველოს მარცვლეულში გვაქვს ეგ პრობლემა არამედ და ყველაფერ დანარჩენში 80% გვაქვს თუ არ შეძები აა <importi>. იმპორტი. <importi> 80% მეურნეობის პროდუქციის, so, the... yeah. so, 80%. ახლა წარმოგიდგენთ ახლა ეს ამიტომ აი აქ მე მინდა რომ თქვა რომ ეხლა ეს 80% ეს სადაც არის, აა დაახლოებით ეს არის 4-5 მილიარდი დოლარის ბრუნვა. დიახ. მაგრამ აა საქართველოს აი საწარმოო კავშირების დროს აი 99 წელს აი ძევანდელი დოლარებში რომ ეს ვენგარებში, ვენგარებში ეს არის 60 მილიარდი დოლარი. ამ თქვენ წარმოიდგენთ, ეხლა ეს ბიზნესი, რომელიც ეხლა ჩართულია ამ პროცესში 5 მილიარდში, რეალურად ამას აქვს პოტენციალი, რომ იყოს ჩართული 60 მილიარდ დოლარში. არ ჯობია ათჯერ გაზარდო ბრუნვები და ათჯერ გაზარდო მოგება. ყველას ეყოფა. კი ბატონო. ყველას ეყოფა. ეს მეთოდოლოგიაა, სხვათა შორის, 60 მილიარდი თუ აღწევთ, მაშინ ელი 15 მილიარდი 18 მილიარდი ინფორმაციკი. то когда выян даёте рубль, если доллар чи, чаут инфляция 30 миллионов машиндели доллары. 26? Да, хорошо, хорошо. Ну, хлес его говоришь. 10.064-ზე. Ки батоно. Икнеба 26, мета, сейчас 130% одя, хледа доллари инфляция, а я 30 лет назад чи, да, чем требовалось 60 миллиардов. ა 120%ა? ცოტა მეტი მგონია მე. მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. არის ეს კალკულატორიები თქვენ პირდაპირ შეიძლება იყოთ იმაში Google-ში. ანუ ინფლაციის ანგარიშება, მაგ ინგარიშება ზეერთადის აკვეი პროდუქტების ფასების ზრდით დოლარის ეკვივალენტში. აქ კი, კი, აქ ნუ ფასი ცდგოდარ. ახლა რაღაცაში მოემატა ფასი, რაღაცაში დაიგო. აი მაგალითად ხორცი მოემატა. მანამდე ვინო დაიგო. ეხლა რო ავიღოთ თქვა მუკოზანი როცა ღირდა 5 მანეთი საბჭოთა კავშირის დროს 5 მანეთი ეს იყო მაშინ эл ва доллар. საინტერესოა, საინტერესოა ეს მეთოდოლოგიური საკითხებია, ახლა დავუშვათ დოლარის ინფლაციის განსასაზღვრავთ, ახლა თუმცა იქ სხვადასხვა საკონო პოზიცია, სხვადასხვა მოთხოვნილებიდან გამომდინარე შეიძლება, მაგრამ მანდარი ძირითადად საკვები პროდუქტებზე იანგარიშება და ენერგომატარებლებზე. ხო, ძირითადად პროდუქტი, მაგრამ ეხლა ჩვენ რა ვიღოთ, სრული ეს პროდუქტი ჩვენ ყოველ ფრი უნდა ვიანგარიშოთ. აბსოლუტურად იქოს რა ეს ზაძნელი ისარი ძალიან რთულია ეს რთულია, ჩვენ ამაზე აღვადგენთ, მაგრამ ძალიან უხეშად ვთვ<li>რაც იყო, რა 60 მილიარდი. ხო, 60 მილიარდი. 60 მილიარდი. რო წარმოვიდგინოთ მასშტაბები. მასშტაბები რო წარმოვიდგინოთ, რა შეგვიძლია თქვათ. ეს ეს ადრეული ციფრია. მაგრამ მოდით, ესე იგი, შევიძიოთ, აი ნიდერლანდები რამდენს რა ექსპორტი აქვთ ამ ქვეყანას. а არის 130 ექსპორტია მართლა. ხო, ну აქ არის კიდე ექსპორტი შედის, მაგრამ ამაზე ნაკლები adata. აა, ну ის, რო ვთქვა 130 მილიარდი ევრო Нидерლანდებს აქვს, ისეი ექსპორტი, პროდუქციას, სუბსნორნობის პროდუქტის ექსპორტი. იქ არის რაღაცა ნაწილი, აა, დალი ექსპორტი მე არ ვიცი, ხა რამდენი რეექსპორტია, რო ვთქვა, ალბათ ნახევარი. ანუ, აა, ისეი ქვეყანა, რომელს ჩვენზე პატარ არის და ასეი ისეი 16 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. ა ხო და ისინი აწარმოებენ експоრტს იგივე, რასაც ჩვენ საუბრობთ. და აქ არის კიდე ერთი ჩვენი პოტენციალი, რომ თუ ჩვენ კიდე შევცვით კატეგორია პროდუქტის კატეგორია და გადავიდეთ ორგანულ თემაში, ეს ჩვენ შეგვიძლია ეს ციფრი 2.3-ით კიდე გაიზარდოს. ანუ ფანტასტიკური ციფრი გამოვა, სასაც 200 მილიარდი დოლარი პირობითად ვამბობ, როცა იქ თუ იქნება ეს ორგანული პროდუქტი. და ეს აა მინდა ვთქვა რომ სამწლ짜რში ეს შესაძლებელი შეიძლება სახელმწიფო ნება კი თუ სახელმწიფო იმ როლ შეასრულებს რომელსაც უნდა ასრულებდეს თუ მას უნდა სამობილიზაციო ეკონომიკა თუ მას უნდა რო გარგვე მოხდეს, ანუ სტრაფი გამვითარება მოხდეს. აქცენტი სწორდება. აი, დიახ, დიახ, აგა, სწორედ ამაზე უნდა გააკეთოს აქცენტი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა დიდი ნუსხაა, რომ შევძლებთ. და მე როცა დაალაგებს ყველაფერს, რა თქმა უნდა, ებতো გამამუშავებელი და მულტიპლიკაციური ეფექტი ექნება. ელემენტარული მოთხונה აგრონომებ ზე მოთხונה, ვეტერინარებ ზე, ანუ ეს ეს უკვე ილთובה, ესე იგი а ганатлябис э системс гавитаба. მე აქ იქნება სუბპროდუქტი გამოიწესო ტურისტის თუ ინტერესს გაზდა ტურისტული თვალსაზრისით. ეს ჩამოვდეს აქ ჯამოს სუბპროდუქტი, დალიოს წყალი, ჯამოს სუბპროდო პომიდორი. ეს არის ჩვენი ნიშა. რომილს ჩვენი ისტორიიდან, მენტალობიდან, ჩვენი კულტურიდან გამომდინარე, ჩვენ უნდა დავიკავოთ და რო არ ვიკავებთ, ამიტომაც გვაქვს ეს სიტუაცია და ამას კიდე უამრავი სხვა თანამდევი ეფექტი აქვს და ამაზეც ვისაუბროთ კიდე შემგულ განაცემებზე. იმერია საინტერესო, საინტერესო იყო თქვენთვის ეს განაცემა, იმიტომ პირველ რიგში სწორა ჩემი აზრით, აი ახლა დღევანდელი პოლიტიკური სიტუაციიდან, გეოპოლიტიკური სიტუაციიდან ამ კონფლიქტებიდან გამომდინარე პირველი რიგის ამოცანაა სწორედ რაც შეიძლება სწრაფად გადავიდეთ ამ რეჟიმზე რომელseits ვისაუბრეთ ჩვენ და ამას არ ჭირდება დიდი ბიუროკრატიული ისინი რა ქვია უცხებებს შორის რაღაც ნимоცერა კი საჭიროა სწრაფი ეფექტური მოქმედებები გადაწყვეტილებების სწრაფი მიღება და იმპლემენტაცია და კონტროლი აი ეს არის თвари კარგავდანდებოდეს ძირფასო А, мegobrеbo, maqurеblеbo etershi iqo. Erimedia gadecem mitgoni eri stumrat qavda, batoni Dimitriy Kasikovostaryov imedia saintereso iqo. Omol shekhvedram.